როგორც იცით, ჩემო აღსაზრდელებო, დღეს გაიმართება ფინალური ტურნირი ჩვენი სკოლის მესამე, მეოთხე და პირველ მეორე ადგილებისათვის. და კარგად გახსოვდეთ, რასაც გასწავლიდა თქვენი სკოლის დირექტორი და სენსეი, რომ ეს კარატე კონტაქტური ორთაბრძოლა უნდა გამოიყენოთ მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვისათვის და არავითარ შემთხვევაში ეს თავდასხმისათვის და ბოროტის რახვებისთვის არ უნდა გამოიყენოთ. მე რო ვლაპარაკობ? არ უნდა მომისმინო? ა? ასია ჩემო კარგებო. გასაგებია ხო? უნდა გამოვიყენოთ თავდაცვისათვის. შეგიდადექია. მოდი გიყურებ. მას როგორ ახართ? კარგად, თქვენ როგორ ახართ? რაღაც მაინტერესებს შეიძლება ხო? დიახ, მომზადით ქალბატონო მთვარისა. თქვენ შვილს გულ შევატიო რომ ქალბატონო. დღეს არის ეს კარატის ხო რაღაცა ხდება ხო? რა მაინტერესებს უცაფრთხოების ზომები დაცულია? დიახ, ყველანაირად, ყველანაირად. ძალიან კარგი და რა კარატე არის ეს რა მე არ ვიცი. კონტაქტური ორთაბრძოლა. ხო მე იტალიიდან ახლა ჩამოვედი და არ ვიცი. კონტაქტური ორთაბრძოლა ჩვეულებრივ. მას რამდენ ხანში ვიწყებ ჩვენ? წადი გამოიცვალე შენ. წადი. ხო, კონტაქტური კარატე არის ესა ძალიან კარგი, ძალიან მიხარია სპორტულება ბავშვი. არა, თუ კონტაქტურია, ჩემი ბავშვი მოიგებს აუცილებლად მაშინ ამ ტურნირს. ტურნირი არის ხო ეს? ძალიან კარგი. და რატო ფიქრობ, თქვენი ბავშვი რომ მოიგებს აი? არა, იმიტომ რომ ჩემი ბავშვის ნაირი კონტაქტური უშუალო და მეგობრული კაცაშვილი არ არის ამ დედამიწაზე, ისე მყავს ბავშვი გაზრდილი სულ. სხვათა შორის აქ თუ გაიმარჯვებს თქვენი შვილი, შემდეგ კიდევ ერთი ტურნირი ექნება წინ და შემდეგ უკვე იაპონიის საგზური შეიძლება მოიგოს. იაპონიის. იაპონია რომელია ეგა? კიტაი არა და მეორე ხო? გამახსენდა. ნუ მეორე. გამახსენდა. არა იაპონიაში მე გამშვები არა ვარ ბავშვის. რა სიკვდილი მინდა ჯერ ეგერთი ძმა და ჩემი ახლობელი არის მან იაპონიაში. რამდენჯერაც ურეკავ, ესე იგიო, მთვარისო, მეუბნება სუწნევები მაქვს, სუმაქანავებს აქო ძალიან ცუდად თავარა, მე ფეხებიდან მიწა მეცლებაო. და რა ჯანდაბა მინდა მათ? მიწა ხო იცით? მიწა ცა არა და მეორე. ისე თქვენ შვილს ეს ვაშკაცური აღნაგობა ეტყობა მოძდებს. ხო, რა თქმა უნდა, ჩემი ბავშვი კი ძალიან ღონიერი ბავშვი არის, გენეტიკურად მოძდებს, სხვათა შორის მთელი ოჯახი ძალიან ღონიერები არიან, მამიდან დაწყებულები. აგე მაგისი ბაბუა ისეთი, ეს ბაბუასაც ხო ზურიკო დავარქვით, მაგის საპატისაცემო, ჩემი ზურიკოს საპატისაცემო. ვიცი ხარ. ხო და ძალიან ღონიერი კაცი იყო, მთელი ცხოვრება ვარჯიშობდა, მთელი ცხოვრება ბოლოს ვარჯისა ის ჯანმრთელად იყო, უბრალოდ გული კუნთად გადაექცა და მაგანა მოკლა. მთელი ძალიან შეჯობა იმის თუნდაც კარატე? დიახ. ხო და ძალიან ღონიერი იყო ბოლოს ისა ხო გული კუნთად გადაექცა და საერთოდ ისეთი ღონიერი იყო რა ესე 9 სართულიან კორპუსებს აი ესე ნეკათითებზე წევდა. 9 რომელ 9 სართულიან კორპუსებს? ბატონო მთვარის. რომელ 9 სართულიან კორპუსებსა და ორთაჭალაში აი ავტოსადგური ხო იცით? დიახ. რო გადახვალ ხიდზე მაგის უკან დგას ისინი რა ქვია ხიდის იქით რესტორანი რო არის 2-16-იანი ხო დგას. მაგის უკან იყო მერე მშენებარე კორპუსები აშენდა რაღაცა იმან ააშენა იმა რაღაცა კომპანია იყო მერე რაღაცა პრობლემები ქონდათ მაგას სასამართლოში ხალხი ვერ ისაკენი დააბინავეს რაღაცა ვერ ჩააბარეს თავის დროზე კორპუსები და ზოგი გარეთ დაჩა რუსთავიოშიც იყო კურიერშიც ასვინეს ძალიან დიდი პრობლემები ქონდა ხალხს მაგ კორპუსების ჩაბარებაზე და ზოგს დააკმაყოფილებს ზოგი კიდე ვერ ისაქნეს ხო ხო და რაზე მოვაყოლე ესა ქალბატონო მთვარისა რა მოვაყოლე მოკლედ ხო რა მინდოდა მეკითხა მაგას თავი დავანებო და ასეთი ახალგაზრდა ქალბატონები ზანდები ჯანღონით სავსე მარტო რომ ზრდით შვილს ცოტა ისეთი სხვა არ არის ან გათხოვება არ გიფიქრიათ ან უბრალოდ მეგობარი მამაკაცი ან ჯერ ეგერთიც ჩემო კარგო მე საერთოდ სოფლებთან და გომებთან საქმეს არ ვიჭერ. სხვანაირ ოჯახში ვარ გაზრდილი და ეხლა თქვენ თუ გონია ჯერ ეგეთი მე ზურიკოს ეგეთ იმას შეურაცხყოფას არ მივაყენებ, თორე ისეთი კაცები მეძლეოდნენ მე აგე სულ ბერლუსკონოები და ისინი ჩელენტანოები და აი ეს დელ პიროები მეძლეოდნენ რა ვიცი. მართლა ხო დელ პირო. სხვათა შორის აი დელ პირო რო გოლს გაიტანდა ხოლმე, თქვენ შეიძლება არ იცოდეთ ვინ არის ეგა. მაიკას რო ეწერდა ხოლმე, იცით რა ეწერა მაიკაზე? მ და ო, მთვარისა ოდილაო. ჩემო კარგო და ძალიან ბევრ კომპოზიტორს კიდე ჩემზე აქვს სიმღერა დაწერილი. რა სიმღერა ქალბატონო? უამრავი, რომელიც ერთი გითხრათ რა ვიცი. აი მაგალითად ისა მეგობარს შეხედეთ ვალებში ისა ოდილაური ჩემზე არის. ოდილაური თუ სულ არ მახსოვდა. რა არის რა ჩაიცვი ბიჭო ეს რა? ეს არის ტურნირისთვის ეს ჩაიცვი? რა ჯღანობა არის რა არის ესა? ტინო ტანატონოების კიმანო არ გიყიდე მე შენ? წადი ტინო ტანატონო კიმანო ჩაიცვი რა ობედურება. კიმანო არის და ეს უნდა მეცვეს. დედა აღარ შემიძლია ბავშვის სიმღერა. კარგით, გავაგრძელოთ მოთელვა, გავაგრძელოთ ცოტა ხანში. დიახ, რა თქმა უნდა, ქალბატონო უთარესად ცოტა ხანში დავიწყებ ტურნირს. ახლა ვიქენებით ჩვენ მაშინ. ალო. სისუსანა არის ვერდიჩის თოკოსეტა ზურიკო კარატევსა და ტურნიკესე კოტაპასუკო. Sì. Ciao, grazie Susana, sì. Sì, arrivederci, მე არ მიგის კოსიატოსება. კაი სუსანა, კაი. სუსანა იყო, სუსანამ დამირეკა. ბიჭო, სუსანამ მოგიკითხა. რაო. ხო, რა და ისა კრესტოპერა ანატრისტაო, გისვერა. რაო? კრესტოპერა ანატრისტაო, ანუ ისა ბუსტა ბრო გაქონდა, ყავს და ქონდა, საცა დაარტყი იქვე დააგდეო, რა ვერ გაიგე. კაი. აი ეს გავამართვი. ბიჭო. რა არის და რა გამოიყენა? მენახე რა არის ეს? ამაში ამისთვის მოატაინეთ ბავშვო ცილარი? რომ ვითომ ეს ჯღანობა უნდა ატაროს საქმე. რა აგნებავთ, ქალბატონო, ძალიან კარგი რომ ჩაგოა ეს სხვათა შორის. რა დრითი არის კარგი, ერთი ამიხსენე. ჩვეულებრივ კარგი ხარისხისაა. რატო არის კაი რა ამას კარგი არ ვერ მიხსენე. ერთი წუთით მომეცით აქ. ნახეთ ქალბატონო, ხმა ხო გესმით? კახ. ნახდი კახაკოხებია. აა, ესე ძალიან დავიწყოთ რა მას. დავიწყოთ. სად არის? უკვე ტურნირი. ყველა ვართ მოსული? ეს სოფლელები რატომ მოვიდნენ მე ახლა? რა ხდება შვილო? ეს სულ ზულუქურით რატომ მოვიდნენ? მოდასთან მაქვს შეგიბრი. ეხლა მოდიო აქაო. რა შეესაქმე, აბა დაიწყოს ბრძოლა, წავიდა. დედა ხო გითხარი? მოითქი, ქალბატონო. დედა ხო გითხარი? სულ სხვანაირი ფორმა მჭირდება მეთქი, შეხედე. არა, რატო კარგად არის. ესეთი კიმანო. ქალბატონო, მოიხედეთ აქეთ ერთი რა. რა შეესაქმე? ბატონ დირექტორი, რა ხდება? ქალბატონო, ძალის გამოყენებით ხო შემოხვედით აქ? ძალის გამოყენებით. მიუხედავად ჩემი წინააღმდეგობისა, ხო შემოხვედით? ხო შეიძლება რომ ეს თმები დამიბრუნოთ უკან, რომ სანამ ცხელია თავი გადავინერგო უკან. ვისი ბიჭი ხარ შენ? რა მნიშვნელობა აქვს? ჩემი თმებია, კაცო. შვილი აქეთ. არ მითლია თმები? წავიდა. უტყუნა ბიჭი, მოდი აბა შვილო, გამოდი აქეთ. ამათთან უნდა ამ სოფლელებთან უნდა მოდი აქ. ნოდო, აბა მიდი ამასთან დაეჭიდე შვილო, მიდი წავიდა. რატო ხარ პუტკუნა შვილო? ჭამელი ბიჭი ვარ და მაგითო. რატო გაქვს ამ ხელა ღიბი? ჭამ საჭოს მე. შენ რატო არა გაქვს ნოდო ამ ხელა ღიბი? რატო არა გაქვს ნოდო? არა მაგ. რატო არა გაქვს ნოდო? უამბობ საშიშრო უამბობ კვების პრობლემები. ნოდო ხელები მიკანკალებს ნოდო. მოდი რა ცოტა და რაღაც დავეწყო. მე რა სიკვდილი მინდა ახლა ამათ რატო არიან ესე იგი ჯერ არ დაწყებს. ვის ამახლაკს უნდა ებრძოლო? ერთი წუთი დავწყდათ, დავიწყოთ რა მაგრამ. დავიწყოთ ტურნირი. გამარჯობა. გამარჯობა. ნუ კიმონო განსაკუთრებული აცვია. როგორც იცით, გადაცვალეთ დღეს იმართება ჩვენი სკოლის ტურნირის საფინალო შეხვედრა. სანამ გადავიდოდეთ საფინალო შეხვედრაზე, მანამდე ცოტა გავხურდეთ, როგორც იტყვიან და გავტეხოთ კრამიტები. გახურდი, ნოდო, მიდი. აბა, პირველი? მიდი, ნოდო. ზურიკო, ანატრისტა კანაკუსტაო, როგორც დასაცა დაარტყი ხო და. აი, გავიგე ხო რა. ყოჩა! ძალიან კარგად შეხერხა შვილო. შემდეგი, ზურიკო? სოფლელის სახე კი აქვს, მაგრამ შენი რაც ჩატეხა. რას გააკეთებ ნახე. ჯერ ეგერთიც მოიცადე შვილო. ეს რა შეურაცხყოფა არის? ბავშვს რატო ჩაატეხინეთ ეს რაღაცა გოიმური ისა, შროშის ისინი რაღაცა თიხა. რა გნებავთ? ეს არის ეხლა კარატის ისა? რატო გვებრძვით ქალბატონო? რა ერთი წუთი მე მოტანილი მაქვს ჩემი ისა, აგი იმ დღეს რომ მოვიტანე ამაზე გელაპარაკებოდით. იტალიური კაფელი მეტალახი არის მშვენიერი, ეს ჩატეხი ჩვენ. რატო უნდა ჩატეხე იგივე რაც სხვა მაგ და გოიმება ჩატეხეს მიდი. კარგი ჩატეხე. ჩატეხე შვილო, ჩატეხე მიდი. გამწდება და რანაირად ჩატეხე. იმიტომ რომ იტალიური ენა და ნაღდია, ეს კიდე ნაგავია. მაგიტო არ ატყდება. მოდი აბა გამონოდო ეს. ება ჩატეხე. აბა ნოდო. ნოდო ნელა დაარტყი დედას რა რატკინო გული. მის დედას ეხები. მის დედას. ქალბატონო, რა ხდება? ქალბატონო, ჯერ არ დაწყებინე. ვერ გავტეხე, ვერ გავტეხე. რა ვერ გადეხე? ყოველთვის ამათა რატომ აქვს ეს პრობლემა? რატომ ვერ გადეხე, ნოდო? რა უნდა? მაგარია დედა, ვერ გავტეხე. რა არის ნოდო მაგარი? მაგარია დედა. ეს არის ნოდო მაგარი. კი დედა, მაგარია. არ არის ნოდო ეს მაგარია დედა, გეფიცე. რატო არ გადეხე? მაგარია მეთქი, ხო არ მოგატყვია. რატო არ გადეხე, ნოდო არის? არ არის ნოდარი მაგარი ესა. რა უნდა ნოდარი ამას? არ არის ნოდარი, არ არის ნოდარი, არ არის ნოდარი. ქალბატონო, თქვენ ხო არ გამოხვიდოდით თქვენი შვილის მაგივრად დღეს ტურნირზე? რამდენი წლისა ხარ შენ გინდა? მე სკოლის დირექტორი ვარ, ქალბატონო. ძალიან გთხოვთ დავწყნარდეთ, როგორც იცით, ქალბატონებო, ბატონებო, დღეს გაიმართება მესამე მეოთხე ადგილისათვის და პირველ მეორე ადგილისათვის ბრძოლა. მესამე მეოთხე ადგილი ჩხუბობენ იქეთ გვერდით ტატამზე, პირველ მეორე ადგილს რაც შეეხება, გაიმართება ერთი წუთით, ქალბატონო, მაცადეთ. ერთმანეთს შეერკინება ზურიკო და ნოდო. მიდი ნოდო. დავიწყოთ? შეგვიძლია? მიდი ნოდარი. ჯერ ეგეთი წუთი რაღაცა ისა მაქვს, მე მკითხვა მაქვს თქვენთან რა. ეს ბავშვი არის, ეხლა დაიწყო კარატე. ეს არის ვიღაცა აყალაყი და შავი ქამრის მფლობელი და რატო აჯიბრებს შავი ქამრის მფლობელს? დავწყებ კარატეს. რატო არის ეს შავი ქამრის მფლობელი? შავი ქამრის მფლობელი, აბა რა სიკვდილია. რატო არის შავი ქამრის მფლობელი? გამაგებიეთ. შეხედეთ აბა სახეზე. შუბზე შეხედეთ შავი ქამარი არა გადატკეცილი. აბა რა. ეს ქამარი არ იწება ქალბატონო. არ ვიცი ხო, უბრალოდ რაღაცა დარღვევასა აქვს ადგილი ჩემი. ძალიან გთხოვთ დაწყნარდით, აქ ყველაფერი წესების დაცვით იქნება. ძალიან გთხოვთ. შეგვიძლია დავიწყოთ ორთა ბრძოლა. ჰიმნი შევასრულოთ ჯერ. მანამდე, კი ბატონო, შეგვიძლია შევასრულოთ ჰიმნი თუ კი გაქვთ. თქვენი ჩვენი ჰიმნი გვაქვს. ისე ვერ ვხმობ დედა. ჩვენი ჰიმნი გვაქვს მოტანილი, ზურიკო დაიდე გულმკერდზე ხელი. რაგაცეკებს ბიჭო, დადექი და გულზე ხელი დაიდე. გააჩერე ჰიმნი. საცეკვაოა ჰიმნი. თვარისა გააჩერე ჰიმნი, თვარისა. მოიცა რა მოღავშე. გააჩერე ჰიმნი, არ მოხსოვს ის ჰიმნი. ვაი მესენი ვინ არის? ხო არ დამაცადეს რა. გააჩერე, გააჩერე. გააჩერებია. პატრიოტიზმს რატო არ მაცლით ხალხო? მე ჩემი ჰიმნი მაქვს. ჰიმნი იწყება, ნოდო მოემზადე, ნოდო. მოусმინოთ მოწინააღმდეგე გუნდის ჰიმნსაც. ჩემი ნოდარი ობლობაში გაზრდილი და უმამოდ მიტოვებული. გავაჩერეთ რა, აბა. ნოდარი, ნოდარი, ნოდარი. გავაჩერეთ რა, აბა. დიდი მადლობა, ქალბატონო, ერთიორად წამოწიეთ თქვენი შვილის მებრძოლის სული თქვენი ჰიმნით. მე დარწმუნებული ვარ, შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ ორთა ბრძოლაზე. დავიწყოთ, ძალიან გთხოვთ, გავიწიოთ, დაუთმოთ ასპარეზი ბავშვებს. არა? ძალიან და მაინტერესებს ვინ დაგიწერათ იქ ჰიმნი რა. მიდი. სუსანა რაო? უნატრეს და ანატრესტაო. საცა დაატკე, იქე დააგდო. მიდი ნოდო, მიდი. აბა? ჰეჯიბე! ისა გაექე არ დაგიჭიროს ბიჭო, ტოჩკები ისაქენი. ნოდარი, მიდი. გაექე არ დაგიჭიროს, გაექე ზურიკო. გაექე არ დაგიჭიროს. რა ეს რა არის ახლა, რას აკეთებს, რა არის ახლა ეს? რა არის ეს? მოდი აქა მე გავარკვევ რა, რა წესების დარღვევასაა აქ ადგილი? მანახე რა გჭირს. რა არის ესე ვერ გავიგე. რა არის ძაღლი ეს თუ რა არის ვერ გავიგე. კურზე გმედ ეს არის კონტაქტური ორთაბრძოლა, ხო გითხარი არა? ერთი საჯარიმო გაჩერდი შენა. ერთი საჯარიმო. ეს არის ჩვეულებრივი დარღვევა და ბავშვს აქვს მოგებული ეს ტურნირი ეხლა არ ამთხარათ ნერვებზე რა. ბავშვს აქვს ყურზე აქვს ნაკბენი რა. ალბათო დაწყდა. რას ქიმია დაწყენარდი ვერ გავიგე. არაფერი არ არის. არაფერი არ არის. ბავშვს უკვე ყურის აქვს ჩაკმეჩელი ყურით სად ვატარე ბავშვი? როგორ არაფერი არ არის? ვერ გავიგე. არაფერი არ არის ჩაკმეჩილი ახლა ესე. ჩაკმეჩილი ვარ. გოგი არის ჩემი ბავშვი თუ რა არის ვერ გავიგე. გოგი რა შუაში ვერ. ხელოვნებაში რომ ნოლი ხარ აი ეგ მაგაზეა ლაპარაკი. ვან გოგია თუ რა ვინ არის ჩემი ბავშვი? ჩაკმეჩილი პოლიტიკოსი. კარგი ქალბატონო. მე მოგება მიეცი ბავშვი. გავაგრძელოთ. მოგება მიეცი გავაგრძელოთ. გუცებ რა. გავაგრძელოთ. მოდი ნოდარი. ვიღაცა ქალბატონო, თქვენ გაწყნარდით. ქალბატონო, შეიძლება. მშობლების ტურნირს ცალკე გავაკეთებთ. მივა ნოდარი აცალე. ანაპრესტე უნატრის და მოგებული გაქვს, იცოდი არ ენერვიულო ზურიკო. მოემზადეთ. მოემზადეთ. აჯირე! აი ძალიანაც კაი. ძალიანაც კაი. შო. მოგებული გაქვს. ანაპრესტე და უნატრის და ეგ არის. რა დღეში ხარ? ქალბატონო. ერთი აი მას შეხედეთ რა რეებს აკეთებენ, რეებს გატუნდებენ. ედექი, ნოდო არის. გაგრძელება აღარ შეგეძლია ხო? რა გატირებს ნოდარი? რატომ მოგიქნია ნოდო წიხლი? არა მაინტერესებს შეჯიბრია დედა და იმ. რატოა შეჯიბრი ნოდო? რა სკოლაში ვარ. ეხლა აი იმ ქალმა რაც იკაძრა გამოიძახეთ პოლიცია. არა გავიდა ერთი კიდე. ერთი წუთი დაწყნარდით ქალბატონო. დაწყნარდით. სპორტსმენი არა, ვეღარ აგრძელებთ ჯგუფს, ამიტომ შესაბამისად შენი შვილი არის უტაქტო. შენი შვილი არის. რაცია უტაქტო რატო უტაქტო? ჯერ ეგეთი რა თქვენაირი სოფლელები მე არ მინახე და კიდე აქეთ ელაპარაკობთ რაღაცა შეგუსაკვირდე რა. რატო არის უტაქტო? უტაქტო. რატო? ჩემია უტაქტო და შენია ტაქტო? ქალბატონო, დაწყნარდით. სოფლელები ხართ მართლა არა მხაროთ ნერვებზე. მაშ ასე დღევანდელი ფინალი რა არის ეს? დღევანდელ ფინალშიც გამოვიდა გამარჯვებული და გაიმარჯვა ჩემთან გაიმარჯვა ზურიკო. ძალიანაც კარგი. მივესალმოთ გამარჯვებულ. საფეთქელს გაუყიდო მაგას. საფეთქლებში უნდა გცემო სულ. აჰა, უკვე აქეთ კიდე გაიმარჯვა, შეგვიძლია გადავინაცვლოთ კვარცხლბეკზე და დაიკავოთ საპატიო პირველი ადგილი, შესაბამისად მეორე ადგილს დაიკავებს ნოდო და მესამე ადგილს თუ გამოვლინდება გამარჯვებული იქნება ცოტა ხანში, დაიკავებს ერთ-ერთი მებრძოლი. შენ დგეთ უკვე? კი ბატონო, შეგიძლიათ? ძალიანაც კარგი ბავშვმა გაიმარჯვა. ვილაცავ შვილო. მესამე ადგილოსანი მოვძანით თუ შეიძლება? რატო გახვედი ნოდო მეორე ადგილზე ნოდო? მაინც ფრთხილად ადი. რატო არის გასული ნოდარი მეორე ადგილზე? მეორე ადგილზე ქალბატონო, იმიტომ რომ მე რაღაც მაინტერესებს. დიახ. ჩემმა ბავშვმა ხო გაიმარჯვა? დიახ. ხო. მერე რატო არ არის პირველ ადგილზე? რატო არ დგას? როგორ არ არის ქალბატონო პირველ ადგილზე? ხო, მაგრამ დაბლა არის ესა ბავშვი და. რა უკრათ ახლა ქალბატონო ის ცოტა მაღალია და ეს შესაბამისად ცოტა დაბალია. კაცო, ის რო ცხოველი მაგაზე მე არ ვლაპარაკობ. რატო არის ბავშვი ჩემი ბავშვი დაბლა? რატო არის მაღალი ნოდარი? ქალბატონო, რა უკრათ ახლა ეს პირველზე გავიდა ეს მეორე. შენ ჩამოდი, შენ გადმოდი აქეთ და შენ რატო უნდა გადმოვიდეს? ასეთ არ გადმო. თუ პირველი ადგილი ეს არის, აქ დადგეს მაშინ მაგრამ შენ ჩამოედი. ხო და დაადგეს, ეს არის პირველი ადგილი, ეს არის მეორე. რატო არის ეს მაღალი? რა უკრათ ქალბატონო, ის არის მაღალი, ეს ოჯახი ეს არის რა გქენდა ეს? ჩემი რა არის? არ უნდა გაითვალისწინო. ვისი ბიჭი ხარ შენ? რა გინდათ? ჩამოდი. საბინო ჩემო, აი სადაც ჩამოვა, დადექი შენ აქ. შენ ჩამოდი ერთი წუთი ჩამოდი აქ და. აუ, ვაფშე შენ რო ჩახვიდე. არა, მე მიდი რა შენ ჩახვიდე. ეს ჩავიდეს რა ვაფშე რა. მეორე ადგილოსა რო ჩავიდე. რა ვარკვიეთ ხო? ჩამოდი ნოდარი აქეთ. კარგი, ესე ჯობია, ჩავიდეს ქვევით. ადექი ნოდარი. არა ვდგები დედა. ეს ჩავიდეს ქვევით და მე პირველს და მეორეს, აი. ვერ ვდგები დედა. რატო ვერ ადგები? ვერ ვდგები კი ყველაფერი. პირველი ადგილზე გავიდა. ვერ ვდგები. ზურიკო, შესაბამისად პირველი, მეორე და მესამე ადგილი გვაქვს დაკავებული და ზურიკო მიემგზავრება შემდეგ იმის რო ადექი ნოდარი. ქალბატონო, რა გჭირთ? ადექი ნოდარი. ქალბატონო, ადექი ფეხზე თუ შეიძლება. გამოდი აბა შვილო. რა გამოვიდა? გამოდი აბა ერთი წუთი. რა შვებით ქალბატონო? რა შვებით ნორმალია ჩამოდი აქ. გამოდი. ამაყენე კაცო. გამოდი. გამოდი ნოდარი. ამაყენე ქალბატონო მოდი. ნოდარი. ერთი წუთი ქალბატონო, ეს სკოლის დირექტორი.